რა არის, რა უბედურებაა რა. რა კარგად ვისაუბრე. ნამცხვარი მოგეწონა? ნამცხვარი? ნამცხვარი? ხო. დამივარდა. სა? ბედი რო არ გექნება კაცს რა ბეღურა რა. ვიჯექი ჩემთვის გებრიელავს აუზმობდი ამ ნამცხვარს, ისე გებრიელავს ჭამდი და გამისხლტა ხელი და ნეტყობა ეს აი ჯემის ადგილი სრიალა, გამისრიალდა ასე, გამივარდა ასე, მერე მოხვდა ჭიქას, აისხლიტა ამ ჭიქიდან, წამოვიდა ასე, დატრიალდა და ჩავარდა პირდაპირ ურნაში რა. არა უშავს ირაკლი, მეორე ნაჭერი გადაიღო. მეც მაგას არ ვამბობ, ბედი არა მაქვს რა, რომ მეორე ნაჭერი გადავიყო, დრო არა მაქვს. იმიტომ რომ ვახოს ველოდები, ეხლა წუთი წუთზე გამომივლის, სამსახურში უნდა წავიდე და მერე გადავიღებ ბეღურა რომ მოვალ რა. და მე არ მეგონა შენ დღესაც სამსახურში თუ მიდიოდი. არც მე არ მეგონა, მაგრამ გუშინ დამირეკა და მითხრა რომ რაღაცა თათბირი დანიშნაო სამსახურში შალვამო და ერთადერთი ტრავმატოლოგი მყავხარ შენო და უნდა წამოხვიდე, შენც უნდა მოხვიდეო. მე მეგონა? არ მეგონა. ხო და ველოდები ეხლა, უნდა მოვიდეს და უნდა წავიდე. კაი. მიდი ნახე ერთი, მიდი. მიდი ნახე ერთი ვახო ყურა. მიდი. ნახე. ვახოა? არ გაახო. აბა. გავაღო. გამარჯობა მარიკა. ირაკლი, დამა? ვა, დირექტორს გაუმარჯოს რა. რას აკეთებ? რაც სამსახურში გვაგვიანდები. მოდი ნახე რა, ძალიან მაგარი დოკუმენტური ფილმია პინგ-პონგზე რა. ინდონეზიელების გადაღებულია, ნახე. რა პინგ-პონგი რა, ინდონეზიელები, ირაკლი წამოდი კაცო, სამსახურში გვაგვიანდება, რას? მარიკა, კონიაკი მომიტანე. კონიაკი? გამოიტანე კონიაკი. არა, მარიკა, რა კონიაკი ეხლა? რა დამრიოთ, სამსახურში გვაგვიანდება. რა, ჩემი დირექტორი პირველად შემოვიდა ჩემთან ოჯახში და არ დავილოცო კაცო, კონიაკი როგორ არ დავალევინე ჩემ დირექტორს. ადექი, მომაიმუნო. სად? კარგი, ხო, ვიხუმრე, ხო. გვაგვიანდება. ვიხუმრე. ვა! ესე გახსოვს, ადრე რო გეუბნებოდი ხოლმე ზღვის გოჭივით მიყურებ, ზაზუნასავით მიყურებ, რაღაცა კოალა. ხო, ეხლა რაც დირექტორი გახდი, არწივით მიყურებ. ბახო, შალვა გირეკავს, ა? დაგჭა ტელეფონი, ხო? ვინ შალვა? ხო, შალვა. ხო. გამარჯობა. მიდი და მოვდი. გამარჯობა. ლაშა, ნამცხვარზე დაგპატიჟებ. მიდი. ნამცხვარზე. მადლობა მარიკა. მიდი. მიდი. არა, ირაკლი ეს. კი არ მინდა, მაგრამ იწვალა ახლა გოგომ და. ხო. მიდი. აი ასე. აჰა. ესეც ასე. მოგეწონა ლაშა ნამცხვარი? ისა, დამივარდა. რა? რო ავიღე ხელში მარიკა, რო და ხელი გამიცურდა ხელიდან და აი ჭიქას მოხვდა, ესე დატრიალდა და აი ურნაში ჩავარდა მარიკა. მე ვერ გამიგე ახლა როგორ ჭამთ თქვენ ამ ნამცხვარს? გადავიღებთ თქვენ მე. ერთი წამით არ. აი ბედი რო არ გექნება. აბა. გადამრევთ თქვენ მე რანაირად. რა ვიცი მარიკა. რა ვიცი. ხო, კარგი. წავედით? გაგახაროთ, ჰა? რა? რა და ეხა შალვას ველაპარაკებოდი. ხო. მოკლედ თათბირი გადაიდო. აჰა. ხო და მარტო მე დამიბარა რა. თქვენ დღეს არ მოდიხართ სამსახურში. ნახე? ნახე? აი, როგორი დირექტორი მყავს მე. ჰა? დიახ. ირა, შენ არ იცის. ბახო, შენ სოფლიოში ყველაზე მაგარი დირექტორი ხარ შენ. ერთი წუთი რა. მე ისეთ დიდ პატივს ვცემ ჩემ ვახოს, რომ ორი ბიჭი რომ მყავდეს, ტყუპი, ერთს ვახოს დავარქმევდი, მეორეს ხუნხულას. ირა, შენ კიდე ახალი ხარ. ხო. შენ ახალი. მოიცა ერთ წუთი ჩემ მხარეს ნუ გადმოდიხარ, შენ შემოგიდე. შენ კიდე ახალი ხარ ჩვენთან სამსახურში და არ იცი ვახო როგორ უყვართ ჩვენთან იქ. სამსახურში შენ არ იცი. მე არ ვიცი ვახო როგორ უყვართ. როგორ ის არის, ჰა? კარგი. გაიხადე. გაიხადე ეს ქურთული გელაპარაკები. გაიხადე, მომეცი. მარიკა, ქურთუგი გაურეცხე ჩემ დირექტორს. მე მე ჩადი. მოდი. აი, დაჯი. რატო? რატო რა მოგივიდა რა რატო ყვეჭობ? ჰა რატო ყვეჭობ რა არის? რა რატო ყვეჭობ? რატო ყვეჭობ ხომე ადამიანები? ხელი მტკივა და ყვეჭობ. ხელი მტკივა. ჰანტელი დაეცა. ჰანტელი დაეცა? ხო. აა ჰანტელი? მეთქი რამე სერიოზული მოხდა, ეგ არაფერი კაცო. ჰანტელი რა 2 კილოიან ჰანტელს რა უნდა ექნა რა გაგივლის. შენ ეს 2 კილოიანი იყო? ან მეც ვერ აწევდი შენ და როგორ დაგეცემოდა? აბა პეტოს ვეჩხუბეო. რა იყო ეხლა ეს რა იყო? რა ვიცი ეხლა ვეჩხუბე. აღარ ვიბრაზდები პეტო? არა მირან, მე ბევრი ვიფიქრე და მივხვდი რომ არანაირი მაკა და არანაირი სხვა გოგო ჩემთვის არ არსებობს ნანიკოს გარდა, აი ეგრე. აუ. მოიყვანე მერე ცოლად. არ მომყვება. არაო. არაო? მოიყვანე ხო, არაო. მოიტაცე მაშინ. არგი რა არა რა უნდა მოვიტაცო რა, რომელი საუკუნეა რა ეს მე უნდა. აი, შენ არ იცნობ ხალის ფსიქოლოგია აბსოლუტურად არ იცნობ. რატო? რატო და შენ ნანიკოს მოწოხა. უბრალოდ ვერ ამჟღავნებს. მართლა? ბაბა. ხო, გეუბნები. ვა. შეგ და რაღაც ისუ ერთფეროვანი არაფერს არ აკეთებ. ცოტა გააქტიურდი რა, გააქტიურდი. ცოტა გააქტიურ ყურადღება მიიქცე. ხო, იცი რა. კაცური რჩევა. კაცური რჩევა. კი, კაცური. აბა რა, მოკიდე ხელი მოიტაცე. ცოტა ხანი კი იქნება უარზე. ხო. მაგრამ მერე შეეჩვევა. მერე ხელსაც მოვაწერთ და ეგ არის. კი, ეგ არის. კი ბატონო. ხო. ძალიან მაგარია რა. აი ხა წარმოიდგინე ხელს აწერთ. აუ, აუ, აუ. არა, გეკითხებიან იქ. ხო. თანახმა ხარ თუ არა, პაატა ფერაძე მოიყვანო ცოლად ნანიკო. თანახმა ვარ, აბა რა, რა თქმა უნდა, თანახმა ვარ, აბა რა. ახლა ნანიკოს ეკითხებიან, ნანიკო, შენ თანახმა ხარ თუ არა? კი. მაშინ აკოცეთ ერთმანეთს. ხო, ხო. პეტო, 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 პეტო. არა, არა, ის რო წარმოვიდგინე უცბად რა. დამშვიდე. შევედი ბოლომდე შევიჭე გოლი. ხო. ხო. გადაწყდა ვიტაცებ. ვიტაცებ გადაწყდა. ოღონდ თქვენ უნდა დამეხმაროთ. ხო დამეხმარებით? აბა რა. აი ნახე, ნახე სამი მუშკეტერი ვითვართ რა მაგარია. აი სამი მუშკეტერი ვითვართ. უბრალოდ ათოსი ცხენიდან გადმოვარდა და ფეხი ტყილა. ხო, ხო. წავიდეთ ახლა შენ მართლა თვაპირებ მოტაცებას. წავიდეთ ირაკლისთან. უფროსი კაცი ვკითხოთ გვეტყვის კიდე რაღაც ჭკელოს. მართალი ხარ წავიდეთ. მომეხმარე. მოდი, ადექი. შენ მიდი, წადი, ჩვენ ერთ 15 წუთში წამოვალთ და მერე დაგეწევით ირაკლის კართან და აი წავედით. იცი, იცი. აუ რა მაგარია, წარმოიდგინე, ცოლი მომყავს, რა მაგარია, ქორწილი რამე და ნა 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 რა მაგარია, ცოლი, ქორწილი რამე, ცოლი მაგარია, სამახო. შემიძლია რა ეს ბავშვი. რას უყურებ ლაშა? ქეთევან, იცოდი შენ რომ ზაფხულში ბათუმში ჯენეტ ჯექსონი რა ჩამოდის? ბათუმში ჩამოდის ჯენეტ ჯექსონი? ვაიმე შეხედე როგორ იცვლება დრო რა, ესე იგი ცხონებულ პრებედინას ძმა რომ გარდაეცვალა, ხო 5 წელი გოგოს გიტარა არ აუღია ხელში და ამან ეს ესა რაც მაიკლი მიწას მიაბარა, უკვე კონცერტებს მართავს. რა შეხედე რა, შეხედე ამას უყურე. ჰა? რა იყო? ყვირილის ხმა შემომესმა გადავიდა. მე ვყვიროდი. რა ნერვიულობს, სად არისო თამარი ამდენ ხანს რო არ ჩაწუ, არ შემოსულაო ჩვენთან, რომ მე ცალკევი ნერვიულობ აღარ შემიძლია. სად ახარ თამარ? სად ვარ და კომპთან ვიჯექი რაღაცას ვეძებდი. აა, ჩემი და. კომპთან იჯექი? მე ტელს უყურებდი და. ისა თამარ, ჰაკერო? არა, ლაშა რაღაცას ვეძებდი. რას ეძებდი? რას ვეძებდი და მანქანას ვეძებდი. რაღაცა ქეთუ მანქანა მინდა ვიყიდო, ესეთი პატარა ლამაზი კოხტა. ლაშა 2500-ად ვიყიდი რამე მანქანას? 2500. კი, ვილის. კარგი რა, კარგი რა. რატო რა ახლა? არა, ისე არჩევანი კარგია ეს პატარა მანქანაზე რო შეაჩერე, იმიტომ რომ შენ და ხო დაჭერობანას ხო თამაშობთ ხო? მერე ხო გეწევა ხოლმე. ჩაჯდები მანქანაში, გაიქცევი უცებ და ვეღარ დაგეწევა, აი? პატარა კომფორტული. ხო, შენ იხუმრე ახლა და აი მერე მანქანაში რო არ ჩაქსვამ და იქიდან დაგიქნევ ხელს, მერე იცინე ბევრი. ხო. თამრი, ფული საიდან გაქვს? საიდან ქეთუ და ვახუნა თავის ხელფასიდან ყოველთვე რაღაცა დანაზოგს მაძლევდა და შევაგროვე. შენც ყოჩა, ვახოც ყოჩა. ყოჩა. ქეთუ დირექტორის ცოლი ვარ და შენ გინაცვალე მე და ვახოსაც ვიყიდე. ხო, აბა. ესე. ხო, ვახნა. ვახო. რა იყო? რა ვახო, შალვამ რაზე დაგიბარა შენ? რაზე და მივლინებაში მივდივარ. აიმე? სად? სად და თამარ მივდივარ ჰოლანდიაში. აიმე. აბა? ხო, ამსტერდამში ყოფილა სამედიცინო აპარატურის ყიდვა გამოფენა გაყიდვა უფრო სწორედ. ხო და შალვა მთხოვა რა მიდიო ნახეო და ათვალიერე რამე იქნებ კლინიკისთვის რამე მოგეწონოს რომ მერე აი აუ რა მაგარ ახუნა რამდენი დღით მიდიხარ? 10. რამდენიო ქეთევა? იმან 2500-იო, ამან 10-იო. ხო. 10 დღე. ამსტერდამში. ამას კიდე ეს უნდოდა, ა? არა, 10 დღე არის არაფერი რა. აი ერთი კვირა და 3 დღე. 3 დღე ხომ მალე გაიგე. ხო, აი. გაიგე, თან რაღაცებსაც ჩამოგიტან. თამარ. ხო. ისა, ბევრი საქმე მაქვს ახლა ვიზაზე უნდა გავიქცე და ის მე რომ მიყვარს ის პერანგი დამეუთო. ხო, დამეუთო. კარგი, კარგი. მიდი და მოვა. კეთევან, ლაშა. აბა, ჩამოგიტანოთ რამე, ჰა? ხო. მე კი დაგაბარებდი. რამე ჩამოგვიტან, შენ გინდა, ხო? გავაბარებდი რამეს, მაგრამ ეს ჩამოსვლელი აღარ არის უკან დამბრუნებელი. ნუ აი შური რა, ჩემი ვახუნა, ჩემი დირექტორი, მიდი ვახუნა, მიდი და თამარ, აქ ხო შენი დირექტორია. იქ ხან ვისი იქნება და ხან ვისი. მაინც ჰოლანდია. იცი რა ქენი? ვახოს დააბარე მანქანა და ის ჩამოგიყვანს. არა, იცი რა, გადავიფიქრე მანქანის ყიდვა. რა მოხდა თამრი? სხვა რამეში მჭირდება ფული. რა მოხდა? ქეთუ. ჰა. ჰოლანდიაში ვახოს მარტო არ გაუშვებ. ჰე, ეხლა ირაკლი. თქვი რამე, თორე გასკდა გული. მიდი აბა. რა ვთქვა? გეკითხები, რა ვთქვა? ვიტყვი. კარგი ვიტყვი. ნანიკოს მოტაცება ვინ გადაგაწყვეტინა თუ ამას არ გკითხავ. იმიტომ რომ მაქვს ერთ სუბიექტზე ეჭვი. მაგრამ აი ეს გენიალური გეგმა ვინ მოიფიქრა? აი ეს უფრო მაინტერესებს მე რა. სამივემ ერთად. ხო, უფრო ვინ? ნუ უფრო მე. აჰა, ესე იგი ამ სამში ყველაზე სულელი შენ ხარ. ამის ეჭვიც მქონდა. ირაკლი. ჰა. რითი არ მოგწონს ახლა მითხარი ეს გეგმა? ჩამოიწე. რა გეგმა ამი? რა გეგმა, რაღა დროს თქვენი ქალის მოტაცებაა, ნუ გამაგიჟეთ ხალხო. რა გეგმა? რა ვქნათ აბა? რა ვქნათ? ფაქტიურად დაიწვა და დაიფერფლა ბიჭი. დაიფერფლა? ხო და თუ დაიფერფლა, კეთილი ინებოს ახლა აიფერფლოს. მიეფერფლოს იმ გოგოსთან. ხო და ისე ნორმალურად ცივილურად თხოვოს ხელი. ნო, ხო, თხოვოს ხელი, აბა, რო შმუთავს იმ ხელს ამას. კარგი ეხლა ხო, კარგი. კარგი, კარგი რა ირაკლი ეხლა დამეხმარე, გთხოვ, დამეხმარე. რა გინდათ ხალხო? შარში გინდათ გამხვიოთ? გეხვეწები, დამეხმარე. გამორიცხულია. კარგი რა კაც, შენ რა გადაგემართა რა, რა გადაგემართა. არაფერი არ გვინდა, შენ გვინდა მარტო ის რომ გამოიყვანოთ სამსახურიდან. მეტი არაფერი. რას ველაპარაკები და ეს არაფერი არ არის, ხო? არ შემიძლია ხალხო, არ შემიძლია შარის თავი მაგ კიდე დამანებეთ თავი. კარგი. არ შეუძლია, ნუ შეუძლია. რა ვქნათ ეხლა? არ შეუძლია კაც. წავიდეთ ვახოსთან. დირექტორი კაცია მაინც და თან ჯიგარია. ადექი დათო. ვახო არის ჯიგარი. ვახო არის ჯიგარი. ჯიგარია ვახო. კარგი, ხო ეხლა. წავედით. წავედი, წამოდი. მოდი. გეგდება ეხლა შენ და არა უშავს. გასაგებია ყველაფერი ეხლა რა. წავალთ ეხლა ჩვენ ვახოსთან, მივალთ და ვახოს დაველაპარაკებთ. დირექტორია და თან ჯიგარია და ხო, დაველაპარაკებთ. ვახო არის ჯიგარი. მოდი შენ წამოდი. მოიცა. მოიცა. ჯიგარია ხო ვახო? რა ეხლა გერიდება შენ და ვახო ჯიგარია დაველაპარაკებთ. მერიდება ხო? დახურე ეს კარი. კარგი რა. მოდით აქ. მოდით სამივე. მოდით სამივე. ო მოვედით, მოვედით. დასხედით აქ. დავსხედით. დასხედით. დასხედით. ნუ მიყურებთ დამფრთხალი ციყვებივით. დასხედით. დავსხედით. დავსხედით აბა. სამივე. აი ასე. მოკალათით კარგად. მიდი მოკალათ, მიდი აბა რა, მიდი. ერთი წუთი. მიდი. აი ახლა მოусმინეთ ირაკლი ჩხეიძეს როგორ უნდა ქალის მოტაცება. აი ახლა. გეგმაო და თქვით ახლა როგორი გეგმა იყო. როგორია და გენიალურია. ირაკლი, მეცაც გეტყვი, ფანტასტიკურია, მეტსაც გეტყვი, შენ თვითონ მოიფიქრე? კი. მე თვითონ მოვიფიქრე, მაგრამ ტყუილს არ გეტყვი. დიდი ხნის წინ მოვიფიქრე, ამ გეგმით მოვაყვანინე გოგის ცოლად ესმა. ესე იგი მომისმინეთ ახლა რომ მე მევალება ახლოს დავაყენო მანქანა და თქვენს ნიშანს დაველოდო. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, ხო მარტივია. აყენებ ახლოს მანქანას, ელოდები ჩვენს ნიშანს. როგორც კი იქნება ნიშანი FC! სიცოცხლე ირაკლი. რა სიცოცხლე ნიშანია დაცემინება. კარგი, აღარ მახსოვს. ესე იგი მანქანა მოვიდა ახლოს, ამიდან გველოდება FC! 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 ეს არის ნიშანი. როგორც კი ეს მოხდება, ესე იგი, რა ქვია, გამოდიხარ ჩემ და ნანიკო, გამოდიან ესენი, შენ აუღებლად საჭესთან ხარ, ხო? სხდებიან ესენი მანქანაში, როგორც ესენი მანქანაში ჩაჯდებიან, დაქვექავ მანქანას და მოძუძგავ ეგრევე წახვალ, სად წახვალ? წახვალ ახალდაბაში. ხო, ახალდაბაში ჩახვალ, ორი დღე იქ იქნებით და ცოტა ხანში მე და კოჭლი დავითაც ჩამოვალთ. რა გინდა? ცუდი გეგმა? არა. და რო არ გამოვიდეს ისე როგორც ჩვენ არ გვაქვს ჩაფიქრებული, მე რა შვებ. მართალია, როდესაც ასეთ გრანდიოზულ გეგმას ეჭიდები ხოლმე, ყოველთვის საჭიროა რომ ერთი იყოს კრიტიკულად განწყობილი, რომ გააკრიტიკოს ყველა მოსაზრება. ეს დაიმახსოვრეთ ეს. ყოჩახ, მაშინ უნდა გავიქცეთ. დაგვიჭერენ? ჩვენ არა. აბა, ვინც ცირბილის დროს ჩამოგრჩება იმას. ბახუნა, აქ რა შეწერე მან ჩვენე? თამარ, აქ არის რომას სასტუმროში გვაქვს ჯავშანი. ჩაწერე City Garden Hotel. City Garden. City. რამდენ ვარსკვლავიანია? 4. 4? შენ რო ჩახვალ თამარ 5-იანი გახდება. დიახაც. ვაიმე თამრი, შენ გენაცვალე. იცი როგორ მიხარია რომ მიდიხარ? შენ ჰოლანდიელებს უნდა ნახო როგორ უხარიან. რას ლაპარაკობ? უნდა უხაროდეთ, აბა რა, ვარდი ჩადის ტიტების ქვეყანაში. ოხ, რა გაუძლებს ახლა, ა? თამარი სამტრედიდან რო ჩამოდიოდა ქეთევან, იმდენს ყვებოდა ძლივს გავაჩერეთ. ახლა ამსტერდამიდან ჩამოსულ საერთოდ რა გააჩერებს, ა? არ გისმენ, არ მცალია რა. ბახუნა, ეს რა გრაფაა? აი ეს. ეგ არის თამარ, სად მუშაობ? უნდა ჩაიწეროს მოდი. სად მუშაობ? აჰა. მერე რა ჩავწერო? დირექტორის ცოლი. მართლა ხო? რა მართლა თამარ? რა მართლა, რას უსმენ ახლა? კარგი ახლა აი. ჩაწერე დროები თუ მუშევარე? აქ რა ჩავწერო რა? რა არის ახლა ეს? აქ რა ჩავწერო? რა აბა? აა, ეს ის არის. რა? ის არის. რა ქვია კაცო ამას? ვიზიტის მიზანი ხო, მიზანი. მიზანი. მოდო ბიზნესი. როგორ მე რა ჩავწერო? ქმრის შენარჩუნება თამარ. კარგი, ჩერდი ეხლა შენ უშლი ხელს, რამე არ შეეშალოთ. მართალია, მართალია. გადაანებე თავი. წამო რა თამარ, რა გავიდეთ ჩვენთან რა. იმდეს ლაპარაკობს ეს რომ მართლა შემეშლება რაღაცა მერე იყავი აქ ვახო რაღაცა. რა იყო შეავზე მე არ გიშლი არაფერს. ვახო რა იყო რატომ არ მინდა. აი ვახუნა რა იყო რა. რა მოვიდა? რა ხელს გვიშლი რა ვიზებს ვავსებ. ერთი წუთი. თამარ მომისმინე. ვახოსთან წეღან არ გითხარი ეხა მაინც უხერხულია ხო და. ახლა რომ მიდიხარ შენ ჰოლანდიაში, ხო იცი ეგ მონარქიული ქვეყანაა. იმათ ყავთ პრინცი ვილემ ალექსანდერი. ხო. ისეთი კარგი ბიჭია, სიმპათიური. ეხლა ცოლი კი ყავს, მაგრამ ამბობენ არა აქვს კარგი ურთიერთობაო და რო ჩახვალ იფიქრე მაინც შენ ეხლა მაინც ვილემ ალექსანდერი ხო? შენ ვერ ახარ ხო? თამარ, მომისმინე ახლა. ვაიმე, სად დირექტორის ცოლობა და სად პრინცის, ა? კარგად, ჩემთან იცი როგორ მიხარია რომ მიდიხარ, იცი როგორ მიხარია რომ კარგი ლაშიკო რა მოგივიდა არ მოგბეზრდა ეს ხუმრობები. ჯერ არა. აიმე, ლაშა, აუ ლაშა, გიორგი ცოტა რო წამოეზრდება, მეც ხო წამიყვან ჰოლანდიაში. რა ვიცი ქეთევან, ეხლა ცოტა მეეჭება მე თამარის მერე საელჩომ, ჰოლანდიის საელჩომ ვინმე ღლონტი კიდე რო გაუშვას. სად არიან, რა არის რა? სად არიან ამდენი ხანი, ჰა? კაი, რა, ნუ გადადიხარ, დავიყალე უკვე დაჯიქი და თან ფეხი მტკივა რა. ნერვიულობ, დათო, როგორ დავჯდე, ნერვიულობ. შენ რაზე ნერვიულობ? რამე ხო შემთხვა, ჰა, ჩემ ნანიკო, სად არიან? რა უნდა შემთხვევდა, რა უნდა შემთხვევდა, შენ რა განერვიულებს? იმას აქვს სანერვიულო თუ აქვს სანერვიულო? რატო? რატო შემოყვება ცოლად? არ გვინდა რა დათო, ძალიან გთხოვ, არ გვინდა ეხლა ეს იუმორი და რაღაცეები არ გვინდა რა. ხო გახსოვს რაც მოვილაპარაკეთ, ხო ყველაფერი გახსოვს. ეს ნელ-ნელა ეტაპობრივად ნელ-ნელა ეს მივყვებით ყველაფერს როგორც დავგეგმეთ, ესე იგი ჯერ გასაგებია და გასაგებია და არ გვინდა ეს იუმორი, მორჩა, გასაგებია. სად არიან, რა გავიხედები, სად არიან ამდენი ხანი? მოდიან, ადგილებზე მოდიან. გამარჯობა ნანიკო. გამარჯობა პატარა. გამარჯობა, რატომ დაიგვიანე ნანიკო? სტუმრები იყვნენ სამსახურში და შემაგვიანე. მომეცი ამას. სტუმრები მე ნახე შენ. მე მიხარით რა. არა, როგორ გეკადრებათ. ლაპარაკო. გამიშვით ცოლი ისა პეტო, მიპატიჟე სუფრასთან ნანიკო. ხო, ვაიმე? აი ჩემი შვილები რა მოხდა? ჩემი შვილები რა, ისე აი სულ მაიმუნობენ რა, აი ბიძას დაემსგავსენ რა. გაგაგიჟებენ. ნახე ჯიბეში რეები ჩამიყარეს, ნახე რა. აი კაცო, ნახე. საწავი გვეხა ეს, დაყარე ჯის დაყარე. კი, ჯის დაყარე. გთხოვ ნანიკო, მობზანდი. ვახო რა არის კაცო, პატა. ხო. ეს რა არის? ეს არის ძველი გადასაგდებითებში აღარ ვარ. არა, ნუ გადავარდო თუ? არა, გატეხე ხო, აღარ ვარ. არ ვარ გატარე ეგენი შენ დაყარე ძის დაყარე. გატეხე შენ და დაუყრიმე ამას. ნანიკო, ხო. მიდი. დაყარე ნანიკო. მიდი. მოიპატიჟე. როგორ წაჩა მეც დაბზანდი. ეს რა არის? რამე მნიშვნელოვანი დღეა? ყველაზე მნიშვნელოვანი დღეა ნანიკო. მართლა რა საინტერესოა. ძალიან საინტერესოა. მომეცით ისა აიღეთ, მივცით დიახ. ესე იგი ჩემო პეტო და ჩემო ნეორე. მე მინდა შევსვა ძალიან ესეთი მნიშვნელოვანი სადგეგზელო, იმიტომ რომ დღეს უბედნიერესი დღეა. გაუმარჯოს. გაუმარჯოს. ეს რა სადღეგრძელო იყო? ჩვენი ვერ გავიგე. თქვენი ახალგაზრდების. ხო, თქვენია ახლა ეს ცხოვრება ახალგაზრდების და აი ესე, დიახ. მაშინ გაგვიმარჯოს. ჩვენ გაგვიმარჯოს, ამ დღეს გაუმარჯოს. გაგიმარჯოს პატა, დათო. მე რა შუაში ვარ? მე რა შუაში ვარ? ახალგაზრდებს გაგიმაჯობთ. მე უბრალოდ კარგად გამოვიყურები თორე. ირაკლეზე უფროსი ვარ. მაშინ ჩვენ გაგვიმარჯოს. ჩვენ გაგვიმარჯოს, ნანიკო, გაგვიმარჯოს. ამირანის დროა, ამირანის დროა. ამირანის დროა. პეტო, დაელაპარაკე გოგოს. დაელაპარაკე. ნანიკო. ხო, პატარა. ცოტა ეს კომფორტულად. ნანიკო. ისე მაინც რო იცოდე, მე ბორში არ მიყვარს. არ მიყვარს ბორში ხო? ეს მანქანა მზად არის. გამარჯობა. გამარჯობა. მანქანა იყიდე ამირა? ხო, ნანიკო, მანქანა იყიდა და წამოდი დავათვალიეროთ, არ გაინტერესებს როგორი მანქანა იყიდა, ჰა? ძალიან მაინტერესებს. ძალიან მაგარი მანქანა. ვაიმე! რა არის? აი, ნახე. ხო, ნახე, აი კიდე მეორე ჯიბეში ჩაუყრია. ხო. რა არიან ეს ნინი და მანიანი? ოხ, როგორ მაიმუნობენ ეს ჩემი შვილები რა. ამასაც დაუყრია აქ, ხო, მაინც ეკრია და აკარე, აკარე, მაღლა აკარე. კი, მაღლა, მაღლა. გამოდით, ხო. რა არის? ვაიმე, რა არის? რა? რა არის? ეს ღილი, ვინ დაკარგა? ვისი ეს ღილი? რა არის? ვისია, ვისია, ვისია. ვისია, ვისია. იყო ეს რა კარგად მოგიფიქრებია ირაკლი. დაანებე თავი, ვერ ახარ თქვენ რა. რატო და რამ ხელა კაცს რას მაკეთებინეთ? რაც გაკეთებინეთ? რაღაც ჭარში გამხვევთ თქვენ. რაც გაკეთებინეთ, ვერ კიდე როგორი. გამასულელეთ ამ ხელა კაცს. რა გაგასულელე, რა გაგასულელე, მერე დაინახე როგორ ტრედები ვითიჯდე. ვინ ტრედები ვითიჯდენ? ტრედი ვითიჯდა ნანიკო, თორე ეს პეტო იჯდა ჭოტივით. დაჭკეტილი ქონდა ეს ისა რა ქვია, თვალები და ვერაფერი ვერ ვათქვევინე. გაუმოჯი შენ ახლა დახორტინებული. გაუმოჯი. ისე დავიღუპე. ხალხო მიშველე დავიღუპე. რა იყო, გადამტრედი? ა? ჰა. მომისმინე. გისმენთ ხო რა? აა, დაჯდა. არ მინდა რა დაჯდომ. და ჰა? ხო გავედით გარეთ. ძალიან. მე ნანიკო და ამირანი. მე შენ ხო. ამირანი დაჯდა საჭესთან. ამირანი დაჯდა? ძალიან გთხოვ დათო არ გვინდა ეს იუმორი ეხლა არ გვინდა. დაჯდა ამირანი საჭესთან. ამირანი დაჯდა? არ გვინდა დათო ეს იუმორი ძალიან გთხოვ არ გვინდა. კარგი, აცადე შენ. მერე დაჯდა ეს ამირანი საჭესთან. მე გაუღე ნანიკოს კარები, ხო უნდა გამეღო არა ეგრე, ხო უნდა გამეღო. დავსვი უკან, ხო უნდა მექნა ეგრე. მერე დავხურე კარები და ვაიმე დათო ძალიან თხოვ არ გვინდა იუმორი ძალიან თხოვ დათო რა. მოუარე მანქანას, მოუარე რომ მეორე მხრიდან ხო უნდა დამჯდარიყავი მე ირაკლი არა? მერე? მერე რა? ამირანი დაჯდა საჭეს და დაქოქა ამირანმა მანქანა და გაიქცა, გაიგე რა მერე, რა მერე. არა რა ვერ გავიგე რა უნდოდა რა უნდა გინდოდა რა. ვაიმე ვგიჟდები ამ ფილმზე. შენც ხო გიყვარს ლაშა? ისე რა. ვაიმე ჩემი საყვარელი მომენტი მოიცადე გაჩუმდი მაცადე. შოთა თქვენ მოჰკალით ზერა. ვაიმე მე არ ვიცი რა მოჰკალი არწივი კორი ზერა, მაგრამ მარინე. ო როგორ მიყვარს. არის თამარ რა მოგივიდა? რა მოხდა? რა პასუხები მოგვივიდა ხო? რა მე? რა მერე რა მოგცეს თუ არა გამოიქცა თამარი აქეთ ვეღარ დავეწიე რა. ვაიმე მერე აი ხო ნახავთ თქვენთან ერთად ქეთუ შენს გარეშე ხო არ ნახავდი. ვაიმე რა კარგია. ნახე. ხო აბა. ვახო. რა მოხდა? რა ვახო? რა მოხდა? ვახო. არ ჩამირდა. ვაიმე თამრი შენც? მე ჩამირდა. ვაიმე ლაშა ჩემი და მიდის. ვაიმე ჩემი ქვისლი ვერა. ვაიმე. ვაიმე. ერა ხარ შენ რა მხელა კაცი რა. მე რა. ვაიმე, ვეღარ გავიგე გამიხარდეს თუ მეწყინოს ვახო. თამარ, მოიცადე, თამარ, ერთი წუთი. თამრი. თამარ, მოიცადე. მინდა. შენ მიდიხარ ესე იგი. ვახო რჩება. ხო და გაიხსენე რა გითხარი? ვილემ ალექსანდრი. ჩახვალ იქითხავ ყველა მიგაცემ. ვაიმე, კარგი რა. აი, არ არის ვარიანტი. კაცი. რა სხატულები და რაღაცები მეძანება რა.